სურა საღამშვიდობისა, მადლობა რომ ხართ ჩვენი გაცემის სტუმარი. გამარჯობათ, მიესალმებით თქვენ სმენელს და მოყოლებს. სურა, მოგესალმებით კიდევ ერთხელ და უნდა დავიწყოთ გუშინდელი ამბის შეჯამებით. მიუხედავად იმისა, რომ პრეზიდენტი ერდოღანი დღეების განმავლობაში წინააღმდეგი იყო, ასე ვთქვათ, დანებების და ცეცხლის შეწყვეტის, გუშინ სულ სხვა სურათი მივიღეთ საღამოსკენ. საინტერესოა თქვენ როგორ შეაფასებთ ამ გადაწყვეტილებას, რა მიქონია გადაწყვეტილებაზე შედეგი, ეს იყო ვთქვათ სანქციებიდან გამომდინარე, ტრამპის წერილიდან გამომდინარე, რა თუ შეიძლება დამატებითი ფაქტორებიც იყო შესამჩნევი და გასათვალისწინებელი. პირველ რიგში მოდი ვთქვათ, რომ მე ამას დანებებად ვერ განვიხილავ, არ განვიხილავ. ცოტა შორიდან დავიწყოთ, თქვენ გახსოვთ, მაყურებელმაც იცის, ცოტა კომიკური სიტუაციები ახლა ამ ყოველივესთან, ტრამპის წერილი, სადაც იგი მას არც თუ ისე კარგად მოიხსენიებს და ეუბნება, რომ მოგვიანებით დაურეკავ, შემდგომ ერდოღანის მიერ ამ წერილის ნაგვის ყუთში გადაგდება და ნუ რაც საბოლოო დღის ბოლოდ დასრულდა ამერიკის ვიცე-პრეზიდენტისა და თქვა თურქული მხარის მოლაპარაკები. თუმცა განვიხილოთ, რა შედეგებით დასრულდა ის მოლაპარაკება და რამდენად არის ეს თურქეთის მიერ უკან დახევა, თუ არის ეს გარკვეულად თქვა ტაქტიკური შესვენება. ამ შეთანხმების საფუძველზე ამერიკის შეერთებული შტატები და თურქეთი თანხმდებიან იმას, რომ თურქეთს აქვს უფლება დაიცვას საკუთარი მოსახლეობა, ერთგვარად დაიცვას ნატოს მოსახლეობა, გარდა ამისა აი 120 საათის დროს, როდესაც ცეცხლი იქნება შეწყვეტილი, თქვა ამერიკის შეერთებული შტატები არ ამოქმედებს იმ საქციებს, რომლითაც თქვა ტრამპი აქამდე მას დაემუქრა და გარდა ამისა ის ქურთული რაც ყველაზე მთავარი არის ამ შეთანხმების მიხედვით, ის ქურთული ნაწილები, რომლებიც თქვა ამ დრომდე იბრძვიან თურქეთის წინააღმდეგ, უნდა გავიდნენ იმ კონკრეტული რეგიონიდან. თან საინტერესოა ის, რომ დღესდღეობით, ესე ვთქვა, განახლებადი ინფორმაციის მიხედვით, ბრძოლები სულეთ არ შეწყვეტილა, ის მიმდინარეობს, თუმცა დაბალი ინტენსივობით და გარდა ამისა არსებობს ერთგვარად გაურკვეველი შეუთანხმებელი პუნქტები იგივე ქურთებთან, იგივე ასადის თავრობასთან და იგივე თურქებთან მიმართებაში. მაგალითისთვის თურქები ამას ნახავენ როგორც მათ გამარჯვებას და ეს შეგვიძლია ვთქვათ ერთი კუთხით ასე ნახოთ, იმიტომ რომ ეს არის გარკვეულწილად ხუთდღიანი ეპიზოდი, რომლის შემდგომაც უკვე თურქეთი ლეგიტიმურად განაგრძობს ამ ოპერაციას. ამერიკის შეერთებული შტატები, კერძო ტრამპი ამას ნათლავს საკუთარ გამარჯვებად, იმიტომ რომ იგი მიიჩნევს, რომ თქვათ გადაარჩინა მრავალი ათასი ადამიანის სიცოცხლე, თუმცა რეალურად ადგილზე გვაქვს ცოტა სხვა ვითარება. ქურთები მიიჩნევენ, რომ ისინი დატოვებენ მხოლოდ გარკვეულ რაიონს, რომელშიც ამ წუთას მიმდინარეობს ბრძოლები, ეს არის ჩრდილოეთ სირიის ცენტრალური რაიონი, თუმცა ისინი არ გავლენ სხვა რაიონებიდან, თუმცა თურქეთი მიიჩნევს, რომ ისინი სხვა რაიონებიდანაც უნდა გავიდნენ. ასევე საინტერესოა ის, რომ ამ რაიონებზე უკვე არსებობს ასადისა და რუსეთის ან ირანის თქვა ჯარები და ისინი ქმნიან გარკვეულ სამშვიდობო სივრცეს, გარკვეულ ბუფერს. ამიტომ გამომდინარე ამ შეთანხმების შედეგებიდან ეს არ გვაძლევს ერთგვარი დასკვნების გაკეთების საშუალებას და ერთგვარად გაურებული პასუხები და გაურებული მონოდინები გვაქვს, რაც გვამიგვანიშნებს იმას, რომ ყველაფერი წინარი და ამიტომ ამ ხუთი დღის შემდგომ ყველაფერი ალბათ თავიდან დაიწყება სხვაგვარად. დიახა, სურა, ჩნდება კითხვა, თქვენ თქვით, რომ თურქეთი იცავს საკუთარ მოქალაქეებს, ბუნებრივია და ასევე საუბრობს, რომ სამომავლო პერსპექტივაშიც არაერთ ადამიანს დაიცავს. საინტერესოა თავად თურქი მოქალაქეები, თურქეთის მოქალაქეებისთვის როგორ აღიქმება ეს საომარი ოპერაციები. ჩვენი ჟურნალისტი მახაზ რეხვიაშვილი ანკარაში იმყოფებოდა, აშუქებდა იქიდან მოკლედ მოვლენებს და საინტერესოა თავად თურქი მოქალაქეები ამ ყველაფერს როგორ ხედავენ. თქვენ თუ გაქვთ ინფორმაცია ან თუნდაც აქტივისტების წარმომადგენლების მხრიდან როგორ აფასებენ ერდოღანის აი ამ ნაბის ამ გადაწყვეტილებას, ეთანხმება კი მთელი თურქეთი ამას თუ ნაწილია, რომელიც პირიქით ამ ყველაფერს ეკმობს? რასაკვირველია, ამ კონკრეტულ საომარ მოქმედებებს არ გააჩნია მხოლოდ საერთაშორისო მნიშვნელობა ან რეგიონალური მნიშვნელობა, ამას ასევე გააჩნია ძალიან დიდი შიდა მნიშვნელობა თურქეთისთვის და თურქეთის პარტიული სისტემისთვის, იგივე არჩევნებისთვის. ერდოღანი რასაკვირველია ამ ყოველივეს
აუცილებლად გამოიყენებს, ვთქვათ, საარჩევნო კუთხით იმ ამორჩეველზე მანიპულირების მოხდენის მიზნით, რომელსაც ვთქვათ, გააჩნია დიდი თურქეთის ან იმპერიული განზრახვები და როგორც წესი ეს ყველა ქვეყანაში არსებობს, მათ შორის თურქეთშიც ასეთი ტიპის ამორჩეველი. შესაბამისად, ერდოღანი ახდენს ამ ასეთი ხალხის მობილიზაციას, იგი არიგებს კარგავლად დროშებს, ხდება ნაციონალური სიმბოლოების უფრო და უფრო წინ წამოწევა, გარკვეულად ეს ოტომანთა იმპერიის მემკვიდრეობის გათავისება, რომ ერდოღანმა ძლიერი მუშტით ისევ და ისევ ის ცდილობს, რომ აღადგინოს ის ძველი დიდება, რომელიც თურქეთს ჰქონდა და უსამართლოდ დაკარგა, ეს ცნობილი ნარატივია. თუმცა რასაკვირველია, ამის პარალელურად არსებობს ისეთი ხალხიც, რომელიც რასაკვირველია ამას ეწინააღმდეგება და ჩვენ დავინახეთ ძალიან კარგად, იმიტომ რომ იგივე ის ლიბერალური მემარცხენე ჯგუფები თურქეთში, იგივე ახალგაზრდები, იგივე რა თქმა უნდა ქურთული მოსახლეობა, რომელიც თქვათ გარკვეულად სოლიდარულია საკუთარი თვითტომების მიმართ, რომლებიც სირიაში ცხოვრობენ, ესენი რასაკვირველია ამ ყოველთვის აპროტესტებენ. რაც შეეხება საზღვარგარეთ შემთხვევას, ნუ აქ მეტნაკლებად კონსენსუსი არსებობს. ზურა, სანამ საზღვარგარეთზე გადავალთ, კითხვა გვაქვს მაგასთან დაკავშირებით, უბრალოდ მან დრო დავაკონკრეტოთ, ანუ შესაძლებელია, ნუ ყველა ვიცით გაცხადებული მიზანი ერდოღანის რა იყო, რა თქვა, რატომ დაიწყო ეს ოპერაცია. საინტერესოა, აი კვეტექსტი ყოფილიყო თუ შეიძლება თუ არა ის, რომ არჩევნებისთვის ემზადება და სურს, რომ საკუთარი ავტორიტეტი, ვთქვათ, გაიმაღლოს, გააძლიეროს და ამით მეგვარი ოპონენტებს, ვთქვათ, ბრძოლა გამოუცხადოს, რადგან ის ნამდვილად ძლიერი მართველია იმ ქვეყნის. ჩვენ შეგვიძლია განვიხილოთ ესეთი თეზისიც და რა თქმა უნდა ამ თეზისაც აქვს არსებობის საშუალება და ლეგიტიმაცია. არამხოლოდ ვთქვათ ერდოღანი, სხვა ესეთი ავტორიტარიზმისკენ მიდრეკილი ლიდერები ვთქვათ იგივე ნაბიჯებს აკეთებენ, როდესაც მათ აქვთ გარკვეული გამოწვევები ქვეყნის წინაშე ან არჩევნების წინ. და თუ გავითვალისწინებთ იმ კონტექსტს, რაც ხდებოდა ვთქვათ თურქეთში, ხომ გარკვეული ეკონომიკური რეგრესი, გარკვეული ინფლაცია, დაძაბულობა ამერიკის შეერთებულ შტატებთან, იგივე კონფლიქტში ჩართულობა, ამ ყოველივეზეგან გამომდინარე ქვეყანა განიცდის ძალიან ძიმე ეკონომიკურ, ვთქვათ, რეგრესს, ხო? და ამომრჩევლის ინტერესის გადატანა მნიშვნელოვანია ხოლმე უფრო ისეთ თემებზე, რაც ამომრჩევლს მეტად შეკრებს და ვთქვათ, მოახდენს მობილიზაციას მართველი პარტიის ხარდაჭერის მიზნით. თუ გავავლებთ პარალელებს, პრაქტიკულად იგივე ხდება უკვე წლებია რუსეთში, რუსეთის მართველი ელიტა მას იმისთვის, რომ ვთქვათ, კიდევ უფრო იმ დროს, როდესაც მას გარკვეული პრობლემები ექნება რეიტინგის თვალსაზრისით, რაიმე ახალ სამხედრო კამპანიას ან ძალადობას წამოიწყებს სხვა ქვეყნების დოაქტორების მიმართ, ამიტომ ესე ცდილობს მისი ვთქვათ, გავლენების გადას. ამიტომ კი შეგვიძლია ვთქვათ იგივე ერდოღანის შემთხვევაშიც, რომ შეგვიძლია ასეთი კუთხითაც დავინახოთ, თუმცა აქვე არ უნდა დაგვაწყდეს ის, რომ ამ მოვლენას არამხოლოდ ვთქვათ საარჩევნო მნიშვნელობა გააჩნია, არამედ ასევე გააჩნია ძალიან დიდი გეოპოლიტიკური მნიშვნელობა თურქეთის სახელმწიფოს მიმართ, იმიტომ რომ როგორც უკვე წინა გადაცემებში ვახსენე, ეს არის სუვერენიტეტთან დაკავშირებული საკითხი და ეროვნულ ინტერესთან დაკავშირებული საკითხი. ისინი ქურთებს განიხილავენ როგორც საკუთარი ეროვნული ინტერესის საპირისპირო ძალად. და ზურა, გამომდინარე აქედან საინტერესოა, მიმოვიხილოთ ასევე საერთაშორისო საზოგადოების რეაქციაც, როგორც ოფიციალური პირების, ასევე რიგითი მოქალაქეების დამოკიდებულება რა იყო მიმდინარე დღეების განმავლობაში, რომ დაიწყოთ ასე ვთქვათ 9 ოქტომბრიდან. ასევე საინტერესოა გუშინ როგორ გამოეხმაურნენ ამ ფაქტს. საინტერესოა, თუ მოეწყო მაგალითად სხვადასხვა ქვეყანაში ქურთების მხარდამჭერი აქცია და როგორ გამოეხმაურა საერთაშორისო საზოგადოება ამ მოვლენებს. საერთაშორისო საზოგადოება პრაქტიკულად ერთგვარი ერთძულოვანი იყო ამ კუთხით. დღიდან აღნიშნული ოპერაციის დაწყებისა თუ არ ჩავთვლით, რა თქმა უნდა, ესპანეთს და რიგ ქვეყნებს, მაგალითად აზერბაიჯანს, მაგალითად პაკისტანს, რომლებიც თქვა სოლიდარული არიან თურქეთის მიმართ, გამომდინარე მათი მჭიდრო ურთიერთობის და თქვა გარკვეული სავაჭრო სამხედრო პარტნიორობიდან, დანარჩენ ქვეყნებში მეტნაკლებად, ესე ვთქვა, არა თქვა ოფიციალურ დონეზე, თუმცა ჩვეულებრივ მოქალაქეების დონეზე, თქვა გარკვეული ორგანიზაციების დონეზე იყო ქურთების სამხარდასაჭერი განცხადებები გაკეთებული. ასევე ამერიკის შეერთებული შტატებია ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ აქ პრაქტიკულად ორივე პარტია იყო ერთსულოვანი და ისინი თქვა აკრიტიკებდნენ დონალდ ტრამპს მის მიერ გადადგმული ნაბიჯის გამო და ისინი
ღიად უჭერდნენ მხარს ქურთებს. ასევე საინტერესოა ევროპის, ძირითადად ევროპის, ასევე ამერიკის, თქვა შეიძლება აზიის სხვადასხვა ქალაქებში მიერ სხვადასხვა ქალაქებში მოწყობილი საპროტესტო აქციები, სადაც თქვა იგივე ქურთული დიასპორა თუ იგივე სხვა ადამიანები, ვინც მხარს უჭერდა ქურთებს, გამოვიდნენ და გარკვეული დემონსტრაციები მოაწყვეს. ეს ერთგვარი ტალღა იყო მთელი ევროპის მასშტაბით, სადაც ათასობით და 10,000-ობით ადამიანმა მიიღო მონაწილეობა და ეს იყო ერთგვარი მესიჯი იმისა, რომ თქვა ევროპის დიასპორა, ანუ უფრო სწორად ევროპის მოქალაქეები, რომლებიც ევროპის სახელმწიფოებში ცხოვრობენ თუ ასევე ამერიკის შეერთებულ შტატებში, არიან სოლიდარულები ამ ქურთების მიმართ. და კი, ეს ერთგვარად აისახა კიდევაც მათ მთავრობების მიერ გაკეთებულ განცხადებებში, იგივე საფრანგეთის და იგივე გერმანიის მთავრობების მიერ გაკეთებულ განცხადებებში. დიახ, ზურა, ბუნებრივია თურქეთი სირია შორის ამშრული ურთიერთობა ამერიკის შეერთებული შტატებით შემოვიდა, თუმცა აუცილებლად უნდა ვისაუბროთ რუსეთის როლზე. არაერთ ინფორმაცია გავრცელდა რუსეთი როგორ ხედავს აღნიშნულ, ესე ვთქვათ, ვითარებას. ცნობილი გახდა ასევე ისიც, რომ თავად პუტინმა განაცხადა, ვლადიმერ პუტინმა 12 ოქტომბერს, რომ ის დაუშვებლად მიიჩნევს სირიაში უცხო ქვეყნის ჯარების ყოფნას და ვიცით გაცხადებულად ის მხარდამჭერია სირიის. საინტერესოა რუსეთის აქტორი და ბაშარ ასადის, და საინტერესოა რუსეთის აქტორი და მისი მონაწილეობა, რომ განვიხილოთ, როგორ იქნება უკვე რუსეთი აი ამ 5 დღის ფაქტორში, ან შუალედში ჩართული. დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის, იმიტომ რომ ერთ-ერთი საკვანძო საკითხი სწორედ ბაშარ ალ-ასადი და რუსეთია. დავიწყებ დასაწყისიდან თქვენი შეკითხვის. კი, რუსეთი მხარს უჭერს სირიას და იგი ფორმალურად დღემდე აღიარებს სირიას, ვთქვათ, გაეროს მიერ აღიარებულ საზღვრებში და აქედან გამომდინარე თურქების მიერ ქურთებზე თავდასხმა რუსეთის მიერ ოფიციალურ დონეზე არ იქნება, არა როგორც ვთქვათ, თურქების მიერ ქურთების საწინააღმდეგო გაქრწილებული ინტერვენცია, არამედ სუვერენულ სირიაზე თავდასხმა. და ეს ლოგიკურია, ეს ოფიციალურ დონეზე, თუმცა რა თქმა უნდა რეალობაში ცოტა სხვაგვარი ვითარება გვაქვს, იმიტომ რომ რეალობაში ქურთები რა თქმა უნდა ნამდვილი აქტორია. საინტერესოა ის, რომ იგივე შეთანხმების გამოცხადების მომენტიდან თქვათ აფრემდე რაიმე კაფეო და კონკრეტული განცხადება რუსეთის ფედერაციის მიერ არ ყოფილა გაკეთებული, იგი ჯერჯერობით, ესე ვთქვათ, თუმს ჩვენ ვიცით, რომ შემდგომ მომავალ კვირაში შეხვედრა გამართება ერდოღანსა და ვლადიმერ პუტინს შორის ქალაქ სოჭში, და სავარაუდოდ სწორედ აი ამ დროს უფრო დეტალურად გახდება რუსეთის პოზიცია. თუმცა საინტერესოა ის, რომ რუსეთი უკვე ქმნის იმ გარკვეულ ბუფერს, უსაფრთხოების ზონას ქურთების მიერ კონტროლებად ტერიტორიაზე, რომელიც ამერიკისა და თურქეთის შეთანხმების მიხედვით, უფრო სწორად თურქეთის ინტერპრეტაციის მიხედვით, უნდა გადაეცეს თურქეთს. თუმცა რასაკვირველია, თუ ამ კონფლიქტის არს ვიცნობთ და საერთოდ თუ რუსეთის საერთოდ საბრძოლო მოქმედებების არს ვიცნობთ, იგი თავისი ნებით არსად არ გადის, თუ რაიმე უფრო მნიშვნელოვან შეთანხმებას არ მიაღწია და იმ დაკავებული ტერიტორიიდან ჩვენ ეს საკუთარი ქვეყნის მაგალითზე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ის უკან არსად არ გადის. ამიტომ მსგავსი რაღაცა არის აქაც მოსალოდნელი. რუსეთი არ დატოვებს იმ ტერიტორიებს, რომელიც თუ ქურთებისა და ასადის მთავრობის შეთანხმების გადაეცა, ვთქვათ, ასადს და რუსეთს, და იგი აქ უფრო განავრცობს ასადის ხელისუფლებას, ვთქვათ, და უკვე დაიწყებს სტაბილიზაციის შემდგომ ეტაპს, რომელიც უკვე მოიცავს ქურთების მიერ კონტროლებად ტერიტორიას. ეს რა თქმა უნდა არის რუსეთის გრძელვადიანი პერსპექტივა. იგი ცდილობს, რომ აღადგინოს ასადის მთავრობა როგორც ერთადერთი და ლეგიტიმური და რაც ყველაზე მთავარია, სტაბილური ძალა იმ რეგიონში, რათა უკვე მსოფლიოს ესაუბროს ახალი პერსპექტივიდან, რომ მათ მოუწევთ ასადთან შეგუება, ასადის აღიარება და სირიაში, თქვათ, შეგუებიან იმ რუსეთი. ზურა, კითხვა ჩდება, ძალიან მარტივი ხო არ ცდილობს ამ შემთხვევაში რუსეთი, რომ საერთაშორისო დიპლომატიურ ურთიერთობებში, თქვათ, ბევრი ქულა დაიწეროს და გამოვიდეს ეგრეთ წოდებული ბჭყალებში მშვიდობის მყოფელი. ამისკენაც ხوار არის გადადგმული ეს ნაბიჯები მთლიანი რუსული საგარეო საქმეთა სამინისტროს მანქანის, რომ ყველა ვარიანტში და ყველა პროცესში მნიშვნელოვნად გასათვალისწინებელი უნდა იყოს რუსეთის აზრი. სწორედ ამიტომ ხომ არ იქცევა და რეალურად მის ინტერესები შეიძლება არც იყოს სირია, ქურთი ხალხი და ასე შემდეგ. აი ეს აი ამ თეზის ის განხილვა თუ შეიძლება. როგორც ასეთი, აი კონკრეტულად ქურთი ხალხის ბედი დარწმუნებული ვარ, ეხა რუსეთის
სახელმწიფო დაინტერესებული არ არის დიდად აღელავს, თუმცა ის მისთვის იმდენად არის საინტერესო და მნიშვნელოვანი, რამდენადაც ის მის ინტერესებს ემსახურება. რაც შეეხება რუსული პოლიტიკას თვითონ სირიაში, მას აქვს ესეთი რომ სტაბილიზაციის მომტანი, მშვიდობის მომტანი, ისლამური სახელმწიფოს დამამარცხებელი და ეხლა დღეს უკვე გარკვეულად სამართლიანი მებრძოლი, მან ამერიკის შეერთებულმა შტატებმა მიატოვა ქურთები, არ რუსეთმა არ მიატოვა, თუმცა რასაკვირველია ეს იმიტომ, რომ რუსეთის ინტერესია კონკრეტულად, რომ აი ეს ტერიტორია, რაც ვთქვათ, ამერიკის შეერთებულმა შტატებმა უარი განაცხადა დონალდ ტრამპის გადაწყვეტილების მიხედვით, რომ დარჩენილიყო მათ გავლენის ქვეშ, თავად აითვისოს, იმიტომ რომ აქ არც არ უნდა დარჩეს რაიმე, ვთქვათ, ესე ვთქვათ, ნაპრალი, ძალაუფლების ნაპრალი და ამიტომ რუსეთის ძილობს მაქსიმალურად ყველგან ყველან შევიდეს. რასაკვირველია, ეს არის გათვლილი იმაზე, რომ მან უფრო და უფრო მეტი ტერიტორია გააკონტროლოს და საერთაშორისო საზოგადოების თვალში ერთგვარი სტაბილიზაციის მომტანი ძალა წარმოშთეს, ნუ ეს ოფიციალურად, თუმცა რეალურად ყველა მივიცით, რომ ეს ემსახურება მის ინტერესებს, იმდენად რამდენადაც მას სურს უფრო და უფრო განავრცოს თავისი ძალაუფლება, თავისი გავლენები და აღადგინოს ასადის სახელმწიფო ისეთი, როგორც ის იყო, ვთქვათ, აღნიშნული სამოქალაქო ომის დაწყებამდე. სურა, თქვენ როგორც აღნიშნეთ დასაწყისში, ეს 120 საათიან გადაწყვეტილებას რაც შეეხება, ეს არ არის დანებება და მოვლენები შეიძლება სულ სხვაგვარად განვითარდეს ამ 120 საათის შემდეგ. ერთგვარი შეჯამება რო გაგვიკეთოთ, რას უნდა ველოდოთ ამ 5 დღის შემდეგ და როგორ შეიძლება მოვლენები განვითარდეს? რასაკვირველია, მივიჩნევ, რომ აღნიშნული შეთანხმება თურქეთის მხრიდან არანაირად არ არის, თქვათ, გათმობაზე წასვლა. თურქეთმა პრაქტიკულად დეკლარირების დონეზე გარკვეული საკითხები, თქვათ, მიაღწია, რომ აღიარებული ყოფილიყო ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან, ასევე მან მიიღო გარკვეული, თქვათ, ლეგიტიმაცია, რომ მას აქვს უფლება იმოქმედოს ისე, როგორც მისი ეროვნული ინტერესი მოითხოვს. ამიტომ ყველაფერი დამოკიდებულია აი ამ კონკრეტულად 5 დღის შემდეგ. საინტერესოა ისიც, რომ ბრძოლები პრაქტიკულად, მიუხედავად იმისა, რომ შეთანხმება არსებობს, მაინც მიმდინარეობს დაბალი ინტენსივობის, თუმცა მაინც მიმდინარეობს, რაც მიგვანიშნებს იმას, რომ თურქეთი აი ამ 5 დღის პერსპექტივაში ცდილობს კიდევ და კიდევ უფრო მეტ ტერიტორიაზე მოიპოვოს კონტროლი, რათა ამ 5 დღის შემდგომ უფრო და უფრო მეტი შესაძლებლობა, უფრო და უფრო მეტი უპირატესობა ქონდეს სავაჭროს. ასე ძალიან დიდ მნიშვნელობას ითამაშებს მოგხსენებას რუსეთთან ურთიერთობების და რასაკვირველია თავად ქურთების პოზიციებიც, ისინც დღესდღეობით ჯერჯერობით, ნუ არავინ იცის რა იქნება ხვალდაზე, თუმცა ისინი თვლიან, რომ მხოლოდ გარკვეულ მონაკვეთს ცენტრალურ ნაწილს დატოვებენ, თუმცა ამის შემდგომ უკვე ისინი აღარაპირებენ უკან დახევას, სადაც უკვე რუსებისგან. ამიტომ ყველაფერი არის ერთგვარი შესვენება, ტაქტიკური შესვენება ამ კონკრეტულ კონფლიქტში და მეფიქრობ, რომ აი 5 დღის შემდგომ უფრო და უფრო მეტი რამ გახდება ცნობილი და ჯერჯერობით არაფერი არ არის დამთავრებული. მიუხედავად იმისა, რომ დონალდ ტრამპი ცდილობს, რომ ეს ყოველივე საკუთარ გამარჯვებად მონათლოს, ვფიქრობ, რომ ჯერჯერობით ძალიან ნაადრევია პროცესების დასრულებაზე ან საერთოდ ვინმეს გამარჯვებაზე საუბარი. სურა, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოვისმინეთ თქვენი ვრცელი ანალიზი. სურა მენახარიშვილი საერთაშორისო ურთიერთობების მიმომხილველი იყო ჩვენი სტუმარი, ვსაუბრობდით სირია-თურქეთის კონფლიქტის შესახებ.